მოგესალმებით. მე გახლავართ ვარ კეთევან სადრაძე, ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვის სპეციალისტი ფიზიკის მიმართულებით. ვიწყებ განხილვას გზამკვლევისა, რომელიც დაეხმარება პედაგოგებს სასწავლო პროცესი დაგეგმონ მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმის მოთხოვნების შესაბამისად. ვიხილავთ გრიფირებულ სახელმძღვანელოს მე-7 კლასის ფიზიკის კეთევან ტატიშვილის ავტორობით გამომცემლობა დიოგენე. მოსარგებლობთ გამომცემლობის ოფიციალურ გვერდზე არსებული მასწავლებლის და მოსწავლის წიგნით და წარმოგიდგენთ სახელმძღვანელოს. ძირითადი რესურსი არის სახელმძღვანელო და ასევე ტელესკოპის გაკვეთილები, ფიზიკის დრო სითხური გაფართოება, პირველი 5-6 წუთი და რა არის მოდელი მე-7 წუთიდან. შეგახსენებთ, რომ მე-7 კლასში გვაქვს 3 თემა ფიზიკაში. პირველი თემა ნივთიერების აგებულება და მისი ფიზიკური თვისებები, რომელიც სახელმძღვანელოში, რომელსაც ეთმობა მეორე თავი, გვერდი 25-დან. მეორე თემა თანაბარი მოძრაობა, რომელსაც მესამე თავი ეთმობა სახელმძღვანელოში, გვერდი 37-დან და მესამე თემა ძალა და წნევა, რომელსაც მეოთხე და მეხუთე თავები ეთმობა სახელმძღვანელოში. როგორც ხედავთ, ცხრილში წარმოდგენილია კომპლექსური დავალებები თემების შესაბამისად და თემა პირველში გვაქვს 2 კომპლექსური დავალება. დღეს წარმოგიდგენთ პირველ კომპლექსურ დავალებას, როგორც ჩავიხედოთ ნივთიერების შიგნით. ასევე ამ თემაში მეორე კომპლექსური დავალებაც არის წარმოდგენილი, რომელსაც დღეს არ განვიხილავთ. და მეორე თემაში ერთი კომპლექსური დავალებაა წარმოდგენილი, მესამეში 2, ამას შემდგომ შეხვედრებზე განვიხილავთ ამ კომპლექსურ დავალებებს. განვიხილოთ აი ეს კომპლექსური დავალება, რომელიც ასევე შეგახსენებთ, რომ ნივთიერების აგებულება და მის ფიზიკურ თვისებებს შეეხება. მთავარი საკითხი არის ნივთიერების აგრეგატული მდგომარეობები და დიფუზია. სახელმძღვანელოში ეთმობა აი ამ საკითხების პარაგრაფები 2-3 და 2-5, გვერდი 40 და 59. ქვეს საკითხები არის ჩამოწერილი: ატომები და მოლეკულები, დიფუზიის სიჩქარე, ნივთიერების მყარი, თხევადი და აირადი მდგომარეობა, მიზიდვა და განზიდვა მოლეკულებს შორის. წარმოგიდგენთ კომპლექსური დავალების პირობას. სტატია: როგორ ჩავიხედოთ ნივთიერების შიგნით. გაიხსენე ბავშთა გასართობ ცენტრში ფერადი ბურთების სავსე აუზი. წარმოადგინე, რომ ნივთიერებაც უამრავი მცირე ნაწილაკისგან შედგება. იცი თუ არა, რომ არსებობს მყარი ნივთიერება აეროგელი, რომელიც ჰაერზე უფრო მსუბუქია. მას იყენებენ მარსმავლების თბოიზოლაციისთვის, რადგან კარგად ატარებს სინათლეს და ცუდად ატარებს სითბოს. მოდი დავსვათ საკვლევი კითხვები. ჩავატაროთ ცნები და გამოვიტანოთ დასკვნები, როგორც ამას მეცნიერები აკეთებენ. სხეული ერთიანია თუ მცირე ნაწილაკებისგან შედგება? არის თუ არა მათ შორის შუალედები? ურთიერთქმედებენ თუ არა ისინი? მოძრაობენ თუ უძრავნი არიან? როგორ იქმნება განსხვავებული აგრეგატული მდგომარეობები ერთი და იგივე მოლეკულებით? წყალი ერთადერთი ნივთიერებაა, რომელიც ყოველდღიურ ცხოვრებაში სამივე აგრეგატულ მდგომარეობაში გვხვდება. ცივი და ცხელი წყალი, ყინულის კუბები, კოქტეილისთვის ფიფქები, თრთვილი, ჭირხლი, ნისლი, მდუღარე წყლის ბოლქვები, ორთქლი ჰაერში. ერთნაირია თუ არა წყლის მოლეკულა, რომელ აგრეგატულ მდგომარეობასაც არ უნდა ქმნიდეს ის? როგორ შეიძლება ერთი და იგივე მოლეკულამ ამდენი განსხვავებული სურათი მოქცეს? შეიძლება თუ არა სხვადასხვა ნივთიერების მოლეკულები ერთმანეთს შეერიოს? როგორ ცდებს ჩაატარებდი, რომ ამ კითხვებზე გეპასუხა? შენი დავალებაა. მოიძიე ინფორმაცია ნივთიერების აგებულებისა და აგრეგატული მდგომარეობების შესახებ. წარმოადგინე ყინულის წყლისა და წყლის ორთქლის მოლეკულების განლაგების სურათი მოლეკულის შენ მიერ დამზადებული მოდელის საშუალებით. ჩაატარე დავალებაში მოცემული ცდები და მოამზადე სტატია ნივთიერების აგებულება. სტატიას დაურთე ცდების ამსახველი სურათები და წარმოადგინე PowerPoint პრეზენტაციის ან Word ფაილის სახით. მიაცეთ ყურადღება, რომ რა უნდა შეასრულოს მოსწავლემ, რა უნდა გააკეთოს. გამოქებულია, რომ ანუ მან უნდა მოდელი შექმნას წყლის სხვადასხვა მდგომარეობაში, მოლეკულების მოდელებით შექმნას ეს სხვადასხვა განლაგება აი ამ მოლეკულებისა
და ასევე სტატია მოამზადოს. აი ეს არის ის პროდუქტი, რაც უნდა წარმოადგინოს მოსწავლემ. მაგრამ თუ როგორ წარმოაჩენს, ეს არის პრეზენტაციის სახით, ეს შეიძლება ელექტრონული ან შეიძლება სხვა პრეზენტაციის სახითაც, არა ელექტრონული. აი ეხლა უკვე მოდის კრიტერიუმები. მინდა მივაქციოთ ყურადღება, რომ ის კითხვები, რაც აქ ამდე წავიკითხე, უბრალოდ ინტერესის აღბრელი კითხვებია, რაც მაგრამ აი რასაც უნდა უპასუხოს მოსწავლემ, ანუ კრიტერიუმები, აი აქ არის ამ ფუდის ქვეშ გალაგებული ნაშრომის პრეზენტაციისას ხაზგასმით წარმოაჩინეთ. ანუ გვაქვს 4 კრიტერიუმი. მოდით დავუბრუნდეთ ცხრილის მარჯვენა მხარეს, სადაც გრძელვადიანი მიზნები წერია და გრძელვადიანი მიზანი, როგორც ვიცით, არის ცნება. ამ შემთხვევაში ამ დავალების სამიზნე ცნება არის მატერია. მოცემულია შედეგებიც, ქვეცნებაც და ცნებას, როგორც ვიცით, აქვს თავისი მკვიდრი წარმოდგენები და აი მატერიის მკვიდრი წარმოდგენები წარმოდგენილია აქ. შეგახსენებთ, რომ 4 ცნება გვაქვს ფიზიკაში: მატერია, მოძრაობა, ძალა და ენერგია, და ასევე გვაქვს მაკროცნება, კვლევა, რომელიც ყველა კომპლექსურ დავალებასთან ერთად მოიაზრება, ანუ კვლევის გარეშე შეუძლებელია კომპლექსური დავალების ჩატარება. და ყველა ცნებას თავისი მკვიდრი წარმოდგენები აქვს, აი აქ მოცემულია მატერიის 3 მკვიდრი წარმოდგენა. იგი ეს მკვიდრი წარმოდგენები შეგიძლიათ ეხილოთ ზაკვრევებში, მოცემული გვაქვს ეს უკვე დადგენილია. და მთავარი ის არის, რომ კომპლექსური დავალების კრიტერიუმები აუცილებლად გადიოდეს სამიზნე ცნების მკვიდრ წარმოდგენებზე ერთზე ან რამოდენიმეზე. აი ეს კავშირი რომ დავინახოთ კარგად, კრიტერიუმების გვერდზე არის ჩამოტანილი ეს მკვიდრი წარმოდგენები და მოდი წავიკითხოთ კრიტერიუმები და ნახოთ როგორი უკავშირდება იგი მკვიდრ წარმოდგენებს. ანუ რა უნდა წარმოაჩინოს მოსწავლემ ნაშრომის პრეზენტაციისას. როგორ შეგვიძლია შევიქმნათ წარმოდგენა იმაზე, თუ რისგან შედგება ნივთიერება, მისი შემადგენელი ნაწილაკების ზომის, მათ შორის მანძილების, მათი მოძრაობის სახის, სიჩქარის, მათ შორის არსებული ურთიერთქმედების შესახებ. ეს კრიტერიუმი უკავშირდება მატერია 1, ანუ პირველ მკვიდრ წარმოდგენას. მოდი გინდათ წავიკითხავ პირველ წარმოდგენას. მატერიის 2 სახის, ნივთიერებისა და ველის მახასიათებელი ფიზიკური სიდიდეები დამოკიდებულია ნივთიერების გვარობაზე და გარემო პირობებზე, ველის შექმნილი ობიექტების ურთიერთმდებარეობაზე, მათ მიერ ველის შექმნის უნარზე. ანუ ეს ესეთი მკვიდრი წარმოდგენა განზოგადებული, რომელიც შეიძლება სხვადასხვა კომპლექსური დავალების დროს სხვადასხვა კრიტერიუმი დაუკავშირდეს აი ამ მკვიდრ წარმოდგენას მაგალითად. მეორე კრიტერიუმი, როგორ არის დამოკიდებული დიფუზიის სიჩქარე ტემპერატურაზე? რა კავშირია დიფუზიის სიჩქარესა და ნივთიერების აგრეგატულ მდგომარეობას შორის? რა დასკვნებს გამოიტანთ ნივთიერების აგებულების თაობაზე დიფუზიის მოვლენიდან გამომდინარე? ეს კრიტერიუმი მატერიის მეორე და მესამე მკვიდრ წარმოდგენას უკავშირდება. რა განაპირობებს სხვადასხვა აგრეგატული მდგომარეობებში ერთი და იგივე ნივთიერების დამახასიათებელ თვისებებს? როგორია შესაძლებელი ნივთიერების აგრეგატული მდგომარეობის შეცვლა? ეს მესამე კრიტერიუმი უკავშირდება მეორე მკვიდრ წარმოდგენას. და მეოთხე, კვლევის რომელი მეთოდები გამოიყენეთ დავალებაზე მუშაობისას? როგორიც ავდით უსაფრთხოების წესებს აღნიშნული კვლევის ჩატარებისას და როგორია შესაძლებელი ადამიანმა თავისი ინტერესების სამსახურში ჩააყენოს მატერიის თვისებები? აი ეს კრიტერიუმი კი უკავშირდება სამიზნე ცნებას, კვლევას. კვლევის მკვიდრი წარმოდგენებიც ცნობილია და იგი სამკვლევებში არსებობს. მოდით გადავიდეთ სქემაზე და შევხედოთ, როგორ შეიძლება დავინახოთ კომპლექსური დავალება მთლიანობაში აი ამ სქემის საშუალებით. ამ სქემაზე, ნუ აი აქ მოცემული კომპლექსური დავალების პირობა, ანუ ბმულით გადავდივართ პირდაპირ პირობაზე, რომელიც ზევით წავიკითხე უკვე. შემდგომ მოდის რესურსების სახელმძღვანელოდან დამატებითი რესურსები, რომლებიც ასევე ჰიპერლინკებით არის ჩადებული.
და საბოლოოდ თუ დააკვირდებით, ის არის მილის სამიზნე ცნებისკენ. როგორც ვთქვით, კომპლექსური დავალება მიმართულია სამიზნე ცნებისკენ და ზოგადად სამიზნე ცნებისკენ სვლა მარტო ერთი კომპლექსური დავალებით, რა თქმა უნდა, არ მიმდინარეობს, არამედ მთელი სწავლის განმავლობაში მოსწავლე მიდის ამ სამიზნე ცნების გააზრებისკენ და ყოველი კომპლექსური დავალების შემდგომ ამ სამიზნე ცნებაზე მას ინფორმაცია უფრო მეტი და მეტი უბრუნდება და ასე ვთქვათ, კონსტრუქტივიზმის პრინციპიც ეს არის, რომ ძველ ცოდნას დაშენდება ახალი და უფრო და უფრო უახლოვდებით სამიზნე ცნებას. ანუ ჩვენი ორიენტირია ეს სამიზნე ცნება, რომელიც მთელი საფეხურის განმავლობაში რჩება ორიენტირად. მაგრამ როგორ ვახორციელებთ კომპლექსურ დავალებას? რა თქმა უნდა, რაღაც აქტივობებით. ჩვენი სარეკომენდაციო აქტივობები მოცემულია, ქვემოთ ჩაშლილია უკვე უფრო ნაბიჯ-ნაბიჯ და დაწვრილებით. აქ უბრალოდ მთლიანად რომ შევხედოთ ამ პროცესს, აი პირველ ეტაპზე მიდის კომპლექსური დავალების პირობის გაცნობა და მის ფორმაზე საუბარი, ხოლო მეორე ეტაპი მოიცავს შინაარსზე მუშაობას, რომელიც ნაბიჯებად არის დაყოფილი და სავარაუდო გაკვეთილების რაოდენობა აწერია და ასე ვთქვათ, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ დაახლოებით 8 გაკვეთილი დაგჭირდეს აი ამ კომპლექსური დავალების ჩასატარებლად. და ყველაფერ ამას აერთიანებს საკვანძო შეკითხვა. შეიძლება თუ არა ადამიანმა მატერიის აგებულების თავისებურების შესწავლის და კვლევის გზით მატერია სასურველი და ხელსაყრელი თავისი მიზნებისთვის საჭირო ფორმა მისცეს. აი ეს არის ის კითხვა, რომლისკენაც სულა არის მოსწავლის მიზანი აი ამ კომპლექსურ დავალებაში და ანუ ასე ვთქვათ, ეს კომპლექსური დავალება კი არის შუალედური მიზანი სამიზნე ცნებისკენ სვლაში. ქვემოთ ესე იგი ჩაშლილია როგორც გითხარით ეტაპები და პირველი ეტაპი არის კომპლექსური დავალების ფორმა, ანუ როგორ უნდა წარუდგინოთ მოსწავლეებს კომპლექსური დავალება, უნდა წარუდგინოთ, უნდა გავაცნოთ თუ რას ვთხოვთ მათ, რა უნდა შეასრულონ, რა პროდუქტი უნდა დაამზადონ, როგორც ვიცით, რომ ყველა კომპლექსურ დავალებაში მოსწავლე რაღაც პროდუქტს ამზადებს და აი ამ პროდუქტის შექმნით იგი ადასტურებს აი ამ საკითხების ცოდნას. კონკრეტულ საკითხებს შეეხება კომპლექსური დავალება, ხო? და ანუ აქ პროდუქტი არის სტატია უნდა დაწეროს მოსწავლემ. ამასთანავე მოდელები უნდა შექმნას. წყლის მოლეკულის მოდელები და უკვე ამ მოდელებით წყლის სამი განსხვავებული აგრეგატული მდგომარეობის სურათები უნდა შექმნას, ხო? ამიტომ ჩვენ პირველ გაკვეთილზე, როდესაც წარუდგენ კომპლექსურ დავალებას, უნდა ვისაუბროთ იმ პროდუქტზე, რა პროდუქტსაც ამზადებს მოსწავლე, ანუ სტატიაზე ამ შემთხვევაში, ხო? აი მოცემულია სტატიის ნიმუშები და ძალიან საინტერესოა და ყურადღება მისაქცევია ის, რომ თვითონ სტატიის ნიმუშები საინტერესოა როგორც სტატია, რა თქმა უნდა, რომ მოსწავლე გაეცნოს რა არის სტატია და ამავე დროს ამ სტატიაში, ამ ორივე სტატიაში არის ის საკითხები, ის ფიზიკის საკითხები, რა საკითხებზეც მოსწავლეს, რა საკითხებზეც მოსწავლე უნდა დაფიქრდეს და უნდა გაიაზროს, ხო? სამყარო, მიწა, წყალი, ჰაერი, ცეცხლი და დიფუზია, საოცარი მოვლენა, მასწავლებელი, ჯიში, დაბეჭდილი სტატიებია. ასევე რჩევები თუ როგორ დავწეროთ სტატია. აი ძალიან კარგი რესურსია, როგორ დავწეროთ კარგი სტატია. პირდაპირ ნაბიჯ-ნაბიჯ არის ახსნილი თუ როგორ უნდა დაიწეროს კარგი სტატია. როგორ დავწეროთ სასწავლო მეთოდური სტატია და ასე შემდეგ. ასევე მოსწავლემ უნდა გაიაზროს რა არის მოდელი. როგორც ვთქვით, ტელესკოპის გაკვეთილები ძირითადი რესურსია და შეუძლიათ მათ ნახონ ეს რესურსი და იქ საუბარია მოდელებზეც. ასევე მოდელების სურათები გვაქვს, აქ წარმოდგენილი მოლეკულების მოდელების სურათები და კიდევ სხვადასხვა რესურსები. მოკლედ, აი ამ ცხრილში მარცხენა მხარეს მოცემულია რესურსები და ძალიან მრავალფეროვანი რესურსებია აქ წარმოდგენილი, თუმცა მასწავლებელს შეუძლია თვითონ დაამატოს სხვა რესურსები ან რომელიმე არ გამოიყენოს, რა თქმა უნდა, ეს არის მხოლოდ სარეკომენდაციო ხასიათის.
ასევე რესურსები შეიძლება მოიძიოს მასწავლებელმა სხვადასხვა ну, სახელმძღვანელოში, სხვადასხვა წიგნებში, მოკლედ რესურსების დამატება ყოველთვის შეიძლება და ასე ვთქვათ, მასწავლებელი თვითონ განსაზღვრავს რა რესურსები მისცეს მოსწავლეს. იდეები აქტივობისთვის აქ შეიძლება იყოს ამდაგვარი. მოსწავლე, ну, რა თქმა უნდა, პირველ რიგში გაცნობა კომპლექსური დავალების, სტატიებზე დაკვირვება, მსგავსება განსხვავებებზე საუბარი და მოდელებზე დაკვირვება, მსგავსება განსხვავებებზე საუბარი. და რამდენიმე კითხვა არის აქ ჩამოწერილი, სარეკომენდაციო დაუშვათ ესეც, რომლებიც შეიძლება დაისვას აი ამ კომპლექსური დავალების წარგენის დროს, ხომ? რა არის სტატია და ასე შემდეგ, სტატიის შესახებ, მოდელების შესახებ. Ну, ყოველ შემთხვევაში ეს პირველი ეტაპი შეიძლება ერთი გაკვეთილი დაეთმოს მას, რა ვიცი, მასწავლებლის გადასაწყვეტია ეს, მაგრამ სავარაუდოდ ერთი გაკვეთილი საჭიროა რომ დაეთმოს აი ამ პირველ ეტაპს, ანუ წარდგენას კომპლექსური დავალების. გადადივართ მეორე ეტაპზე, სადაც უკვე შინაარს განვიხილავთ და ნაბიჯების მიხედვით აქ გვაქვს თითეული კრიტერიუმი გადმოწერილი, როგორც ვთქვით, 4 კრიტერიუმი იყო და ის პირველი კრიტერიუმი, რომელიც იყო ამ კომპლექსურ დავალებაში გადმოწერილია აქ შეუცვლელად და ჩარჩლილია, ასე ვთქვათ, რა რესურსები უნდა მივცეთ კონკრეტულად აი ამ კრიტერიუმის შესრულებისთვის მოსწავლეს, რა იდეები შეიძლება ქონდეს აქტივობისთვის და დაახლოებით რა კითხვები შეიძლება დაისვას. იქითკენ მიმართული, რომ მოსწავლემ შეძლოს აი ამ კრიტერიუმზე პასუხის გაცემა. მოდი ნახოთ რესურსები, რა რესურსები გვაქვს წარმოდგენილი. რა თქმა უნდა, სახელმძღვანელო, სახელმძღვანელოს პარაგრაფები ამოცემული 2-ის 1 ნივთიერების აგებულება, გვერდებიც არის მითითებული, 2-ის 2 მოლეკულები და ატომები, მოლეკულათა ურთიერთქმედება. ასევე რესურსი სითბურ გაფართოებაზე, ვიდეო გაკვეთილები, აქ ძალიან ბევრი რესურსებია და აქ რა თქმა უნდა ჰიპერლინკებით შეგიძლიათ გადახვიდეთ და ნახოთ ეს რესურსები და მე შევეცდები რომ ეხლა გადავიდე ეხლავე აი ეს არის ხეულის გაფართოებაზე, რომელიც შეიძლება მოგვიგულება კიდევაც ის ლაბორატორიაში შეუძლია ჩავატაროთ. და რა აქტივობებს თავაზობთ მასწავლებლებს? აქტივობები ძალიან მრავალფეროვანია სახელმძღვანელოში. მითითებულია გვერდებით. მაგალითად, გვერდ 34-ზე არის და მეორე წარმოდგენა მოლეკულების ზომების შესახებ და მესამე წარმოდგენა მოლეკულების შორის შუალედების შესახებ. აქტივობა, ეს ჩვენგან შეთავაზებული აქტივობა არის, მაგალითად ესეთი, ჩაყარეთ მინის ქილაში მოზრდილი ფერადი დრაჟეები, ან ლობიოს მარცვლები, ისე რომ ქილა ბოლომდე შეივსოს. ჩანს თუ არა ქილის შიქთავსი მთლიანი, თუ დრაჟეებს შორის დიდი შუალედებია, დაამატეთ უფრო მცირე ზომის დრაჟეები, თუ ჩაეტევა ქილაში. ახლა ჩანს ქილის შიქთავსი მთლიანი თუ კლავ შუალედებია, დაამატეთ შაქრის ფხვნილი, თუ შესაძლებელი იქნება მისი ჩატევაც. დააკვირდით შესაძლებელია თუ არა ამ ქილაში ცოტაოდენი წყალიც კი ჩავამოტოთ. შეადარე ეს სიტუაცია ნივთიერების აგებულებას. ანუ ნივთიერება რომ შედგება ცალკეული მცირე ნაწილაკებისგან, მაგრამ როდესაც ხედავთ ამ სხეულს, ხედავთ ერთიანს და მთლიანს და ვერ ხედავთ მის აი ამ დისკრეტულ აგებულებას. გვერდი 35-ზე არის და მეოთხე მყარი სხეულის გაფართოების შესახებ. ეს იგივე არის რაც ეხლა გაჩვენე ელექტრონული რესურსით, 25-ე სითხის გაფართოების შესახებ. გვერდ 18-ზე არის ესეთი აქტივობა, აგი მოლეკულებისა და ატომების მოდელები. ძალიან საინტერესო. შემდგომ იმოგზაური ნივთიერების შიგნით ეს სახელმძღვანელოში არის ეს ბულიც მოცემული და შეუძლიათ მოსწავლეებს შევიდნენ და დაათვალიერონ. ათლად ძალიან საინტერესო არის. ელექტრონულ მიკროსკოპში დანახული ნივთიერება, აი აქაც მისი ბულია მოცემული. აქტივობა არის კიდევ სარეკომენდაციო შეთავაზებული ჩვენს მიერ. აიღეთ დაახლოებით 1 ჩაის ჭიქა მძივების ბურთულები,
ან დრაჟეები და ფრთხილად დაყარეთ ჰორიზონტალურ ზედაპირზე, მაგალითად მაგიდაზე. როგორ განლაგდა ბურთულები? Რამდენ შრედ, რამდენ ფენად განლაგდა? Აიღეთ პიპეტი და ძალიან ფრთხილად დაატვირთეთ ერთი პატარა წვეთი ზეთი გასწრივ მოზრდილი დიამეტრის მქონე თეფშზე, დასხმული ცივი წყლის ზედაპირზე. დაელოდეთ, როგორი ფორმა მიიღო ზეთის წვეთმა. ჩათვალეთ, რომ ზეთის მოლეკულები თქვენი მძივების ან დრაჟეების მსგავსად განლაგდება. Და აი მსგავსი აქტივობა გვერდოზე 19-ზეც არის, უფრო სწორედ პროექტი ეწოდება ამას, პროექტი მეორე მოლეკულის ზომის განსაზღვრა. ასევე შეთავაზებულია სამიზნე ცოდნის კონსტრუირებაზე ორიენტირებული შეკითხვები. Ну, აქ არ ჩავიკითხავ ყველა კითხვას, რა თქმა უნდა, ეს კითხვები ან სხვა ეს მიერ მოფიქრებული კითხვები დაეხმარება მოსწავლეს, რომ აი ამ კრიტერიუმზე უპასუხოს. Да, ну, აქ ვეკითხებით, ну, აქტივობის შესაბამისი კითხვებიც გვაქვს, რატომ აღარ განიღრება ზეთის წვეთი წყლის ზედაპირზე გარკვეული სისქის ფერის მიღების შემდგომ? Да, ბოლოს რა ნაბიჯების გადადგმა მოგიწევთ იმისთვის, რომ დაწეროთ სტატია ნივთიერების აგებულების შესახებ. როგორ დაიხმარებ მოყვანილ აქტივობებს სტატიის წერისას და როგორ ასახავ შენს მიერ მიღებულ შედეგებსა და გამოტანილ დასკვნებს სტატიაში. ანუ მივანიშნოთ მოსწავლეებს, რომ ეს ყველაფერი მათ შემდგომ სტატიაში უნდა გამოიყენონ. ნაბიჯი 2. როგორ არის დამოკიდებული დიფუზიის სიჩქარე ტემპერატურაზე? რა კავშირია დიფუზიის სიჩქარესა და ნივთიერების აგრეგატულ მდგომარეობას შორის? რა დასკვნებს გამოიტანთ ნივთიერების აგებულების თაობაზე დიფუზიის მოვლენიდან გამომდინარე? რესურსებია წარმოდგენილი სახელმძღვანელოდანაც და სხვა დამატებითი რესურსებით. პარაგრაფი 2-3 დიფუზია, პარაგრაფი 2-5 ნივთიერების აგრეგატული მდგომარეობები, სტატია ასევე დიფუზიაზე, დიფუზიის სიმულაცია, დიფუზია აირებში, ესეც სიმულაცია, ვიდეო დიფუზიაზე. შეგვიძლია ვნახოთ ვიდეო დიფუზიაზე. მოსწავლეებმა უკაცრავად აჰა, და დიფუზიის დამოკიდებულება ტემპერატურაზე 25. ესეც იმ ესე იგი ვიდეოს მსგავსად, აქაც ესე იგი ვიკვლევ დიფუზიის დამოკიდებულებას ტემპერატურაზე. შეავსე 3 ერთნაირი ჭურჭელი, ერთი ცხელი წყლით, მეორე ოთახის ტემპერატურის წყლით, მესამე შეყინულიანი წყალი ჩაასხი. ჩააწვეთი სამი ჭურჭელში ერთნაირი რაოდენობის საღებავის ხსნარი, დააკვირდი რომელ ჭიქაში შეფერად და უფრო სწრაფად წყალი. გამოთქვი ვარაუდი, რა განსხვავებაა ცივი და ცხელი წყლის მოლეკულებს შორის. გამოიტანე დასკვნა, არის თუ არა დიფუზიის სიძრაფე დამოკიდებული ტემპერატურაზე. ანუ ესეც სახელმძღვანელოდან აღებულიც და არის. გვერდ 42-ზე გვაქვს კვლევითი სამუშაო დიფუზია და აი ამ სამუშაოში გვაქვს და პირველი დაკვირვება ციხეების გამყოფ საზღვარზე, და მეორე დიფუზია ჟელატინის მასშტაბებით გამოყენებით. Ну შენ შეგვიძლია რომელიმეც და გავაკეთებინოთ მოსწავლეს, ან ყველა შეგვიძლია, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემი რეკომენდაცია იქნება, რომ ეს და მესამე დიფუზიის სადემონსტრაციო და აუცილებლად ჩავატარებინოთ მოსწავლეებს, იმიტომ რომ ძალიან ლამაზიც და არის და ძალიან მოსწოთ მოსწავლეებს აი ეს ძდა მართლაც. დაგჭირდება ორი მრგვალი გასვლილი თეფში, სასურველია თეთრი ფერის ფერადი დრაჟეები, დაალაგე ფერადი დრაჟეები წრიულად ორივე თეფშის კიდეზე, დაასხი ერთი თეფში ფსკერზე ყინულიანი წყალი, ხოლო მეორეზე ოთახის ტემპერატურის წყალი, ისე რომ დრაჟეები სანახევროდ დაიფაროს წყლით. დააკვირდი და ჩაინიშნე რა დროის შემდეგ დაიწყებს შერევა საღებავი წყალში. ამ მოვლენაზე წყალში ფერადი ზოლის წარმოქმნა მეგანიშნებს. იმ თეფშზე, რომელშიც ცივი წყალია დასხმული ან თბილი წყალი. ანუ განსხვავებასაც დაინახავ და საინტერესოა, ესეც ძალიან ლამაზიც და არის, და ჯობია ვნახოთ ახლა. და ალბათ სადღაც ბოლოსკენ ეპოთესი იქნება, ვნახოთ. აი ესეც სურათი მიიღება, ძალიან ლამაზი სურათი. გარკვეულად დავაგრძელოთ. და დაახლოებით რა კითხვები შეიძლება დაისვას იმისათვის, რომ გაიაზროს მოსწავლემ
დიფუზია და აი ამ კრიტერიუმზე უპასუხოს, ხო? Ну, რა არის დიფუზია და ასე შემდეგ, რის გამო ხდება დიფუზია, მოხდებოდა თუ არ დიფუზია, თუ სხეულის შემადგენელი მოლეკულები არ იმოძრავებდნენ, განსხვავდება თუ არა ცივი და ცხელი წყლის მოლეკულები, განსხვავებულია თუ არა ცივი და ცხელი წყლის მოლეკულების მოძრაობის სიჩქარე, არის თუ არა დიფუზია სისწრაფე დამოკიდებული ტემპერატურაზე და ასე შემდეგ, ეს კითხვები შეიძლება და ესეც სარეკომენდაციო, რა თქმა უნდა, ეს კითხვები. არის თუ რა შემთხვევაში არის დიფუზიის მოვლენა საფრთხის შემცველი და ასე შემდეგ, მოსწავლეებმა უნდა დაასახელონ დიფუზიის მაგალითები და სასარგებლო და ალბათ საზიანო დიფუზიის მაგალითები შეიძლება მოიყვანონ მათ. და საბოლოოდ როგორ ასახავ შენს მიერ მიღებულ შედეგებს სტატიაში. გადავიდეთ მესამე ნაბიჯზე, ანუ მესამე კრიტერიუმი განვიხილოთ. რა განაპირობებს სხვადასხვა აგრეგატულ მდგომარეობებში ერთი და იგივე ნივთიერების დამახასიათებელ თვისებებს? როგორ არის შესაძლებელი ნივთიერების აგრეგატული მდგომარეობის შეცვლა? რესურსების სახელმძღვანელოდან გვაქვს პარაგრაფი 2.6, აირის, სითხისა და მყარი სხეულის აგებულება. ასევე რესურსებად გვაქვს ჩადებული პრეზენტაცია, კონკრეტული პრეზენტაციებია, რომელსაც ჩვეულებრივად სკოლაში გაკვეთილებზე ვიყენებთ. ნივთიერების მოლეკულური აგებულება და თვისებები სხვადასხვა აგრეგატულ მდგომარეობებში. ასევე სტატია რესურსი ნივთიერების აგებულების შესახებ. ეს გახსნელი გვაქვს, მოდით ვნახოთ. აი ეს. აქსაუბარია ტურიზმის ნივთიერებაზე და ახლობით ის გავს როგორც და ვირტუალური ლაბორატორია ასევე მითითებული ფეტის და კიდევ შეიძლება სხვა რესურსებით მოიძებნოს, რა თქმა უნდა, ეს არ არის სრული ჩამონათვალი რესურსების იდეები აქტივობისთვის. აქტივობები სახელმძღვანელოდან აქაც ძალიან მრავალფეროვანია. გვერდ 50-ზე შეიძლება ცხრილები შევსება, გვერდ 51-ზე პირველი და მეორე ცდები აირის კუშვადობაზე, გვერდ 52-ზე და მესამე და მეოთხე ცდები სითხის და მერე მყარი სხეულის კუშვადობაზე. გვერდ 58-ზე ააგე მოლეკულების და ატომების მოდელები. ესეც ძალიან სასარგებლო, რადგანაც მათ მართლაც მოდელები აქვს გასაკეთებელი და გვერდ 53-ზე დაამზადე წყლის მოლეკულები პლასტილინისგან. აი ზუსტად ის დავალება, რაც აუცილებლად უნდა წარმოადგინონ მოსწავლეებმა, რომელიც მოსემული იყო პირობაშიც, რომ დაამზადე წყლის მოლეკულების მოდელები, წარმოადგინე ერთჯერადებზე ყინულის, წყლისა და წყლის ორთქლის მოლეკულების განლაგების სურათი შენს მიერ დაამზადებული მოლეკულების დახმარებით. რა კითხვები შეიძლება დაისვას აქ? ერთნაირია თუ არა ერთი და იგივე ნივთიერების მოლეკულები სხვადასხვა აგრეგატულ მდგომარეობაში? როგორ იცვლება მოლეკულების შორის მანძილი აგრეგატული მდგომარეობის ცვლილებისას? ლამბაქიდან წყალი აორთქლდა საწავი და წყლის მოლეკულები? შეიძლება კიდევ რამოდენიმე კითხვა, ყველა საწავი კითხავ. აი ეს საინტერესოა კითხვა, მაგალითად, რა ნივთიერებები შეგხვდრია შენ პრაქტიკაში? როგორ შეგიცვლია მათი აგრეგატული მდგომარეობა? ანუ ალბათ ყველას ექნება ყოველ შემთხვევაში ნანახი, რომ ყინული როგორ დნება, ხო, და რა სჭირდება იმის, რა არის საჭიროებისათვის, რომ ყინული დადნეს. დასაშვებად მიგაჩნია თუ არა მაგალითად მყარი ვერცხლის წყლის ან ალუმინის სითხის ან სპილენძის ორთქლის არსებობა? აი ამ კითხვაზე შეიძლება პირველად მოსწავლეს გაუჭირდეს პასუხის გაცემა და შემდგომი კითხვები უფრო დააკონკრეტებს აი ამ კითხვას. მაგალითად, როგორ გარემო პირობებში გინახავ წყალი მყარ მდგომარეობაში? როგორ გარემო პირობებში გინახავ წყალი თხევად მდგომარეობაში? შეიძლება თუ არა პირიქით ძალიან სიცხეში ყინული არ დნებოდეს, ხოლო დიდი ყინვის დროს წყალი გარეთ არ გაიყინოს? ანუ მიაქციონ მოსწავლეებმა იმას ყურადღება, რომ გარემო პირობებს აქვს ძალიან დიდი როლი ამ შემთხვევაში, ხო? როგორი სადემონსტრაციო ცდის ჩატარება შეგიძლია იმისთვის, რომ თვალსაჩინო დაჩენი ნივთიერების ქცევა სხვადასხვა აგრეგატულ მდგომარეობებში და როგორ ჩამოაყალიბებ შენს მიერ გამოტანილ გასწრებს სტატიაში? გადავედით ნაბიჯ 4-ზე. ნაბიჯი 4, როგორც აღნიშნეთ, შეეხებოდა მაკროცნებას, კვლევას. კვლევის რომელი მეთოდები გამოიყენეთ დავალებაზე მუშაობისას? როგორ იცავდით უსაფრთხოების წესებს აღნიშნული კვლევის ჩატარებისას?
და როგორ არის შესაძლებელი ადამიანმა თავისი ინტერესების სამსახურში ჩააყენოს მატერიის თვისებები. ძალიან საინტერესო რესურსებია წარმოდგენილი ვიდეორგოლები, ესეთი ეს არის მხოლოდ ქართული და სხვადასხვა წარმოებაზია ეს, მაგალითად შუშის წარმოებაზია და ასე შემდეგ და აი საინტერესოა ესეც ერთადერთი ქართული სასკოლო ცაცის წარმოება გორში. აი რა მნიშვნელოვანია რაღაც ნივთიერ რაღაც ნუ ამ შემთხვევაში ცარცის წარმოება ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ვიცით როგორი უხარისხო ცარცები არსებობს ხოლმე და გვაქვს სულ პრობლემები და აი ეს ვიდეორგოლები რომ ნახოს მოსწავლემ ძალიან კარგი იქნება. ასევე ძალიან საინტერესო ვიდეორგოლია ყველაზე მსუბუქი მყარი სხეული, რომელიც ჩვენ პირობაში გვქონდა ნახსენები მოტივაციისთვის. მოდით ნახოთ ეს ვიდეორგოლი. Ну, რაღაც ნაწილი. აი, ის არის გაიგები, რომელიც ეს ის არადა. ის არანაირი, აი, დაფუძნებული. და ძალიან გამოსაყენებელია პრაქტიკაში, რადგანაც ყველაზე მსუბუქია და თან გამჭვირვალეც არის და სითბოს არ აგამტარია, თბოიზოლატორია და ზუსტად ამ აი ამ თვისებების გამო მას იყენებენ მარსმავლების თბოიზოლაციისთვის. ანუ ზუსტადაც საჭიროა ალბათ თბოიზოლაცია იმისათვის, რომ მარსზე ატმოსფერო ძალიან გაიშვიათებულია და გამჭვირვალეც რომ არის, ესეც ძალიან საჭირო არის და ასევე რომ მსუბუქია იმისათვის, რომ ყოველი კილოგრამის ესე იგი ტრანსპორტირება რა ჯდება, ვიცით, ხო? ამიტომ ძალიან საინტერესო ვიდეორგოლია და სასარგებლოა, რომ მოსწავლეებმა ნახონ. ასევე პარაგრაფი სახელმძღვანელოდან, პარაგრაფი 13, როგორ შეესწავლიან ფიზიკურ მოვლენებს, გვერდ 12-ია. ასევე ფიზიკის ტელესკოლის გაკვეთილი არის მითითებული და იდეები აქტივობისთვის. მოსწავლეების გამოცდილების გაზიარება დავალების განხორციელების პროცესში. რა კითხვებს დაუსვამთ აქ მოსწავლეებს? ნივთიერების რომელი თვისებები იცით? რატომ სჭირდება ადამიანს ნივთიერების თვისებების შესწავლა? რა საშუალებები არსებობს ბუნების მოვლენების შესწავლისთვის მეცნიერებაში? და ასე შემდეგ. დაასახელე მოვლენები, რომელზეც მხოლოდ დაკვირვება შეუძლია ადამიანს და არ შეუძლია ჩარევა მათ მიმდინარეობაში. ასევე შენი პირადი გამოცდილებიდან გაიხსენე და მოიყვანე მაგალითები ადამიანის მიერ შექმნილ სხეულებში გამოყენებულ რა სახის ნივთიერებებს მოუწია სარგებელი და რა თვისებების გამო. აი ძალიან საინტერესო კითხვა არის, ხო? როგორ შეიძლება ადამიანმა სასარგებლოდ გამოიყენოს ვიდეოში ნანახი ნივთიერებები და რა თვისებების გამო? და საბოლოოდ როგორ ჩამოყალიბებს შენს მიერ გამოტანილ დასკვნებს სტატიაში? და შემდგომ რა თქმა უნდა იქნება მოსწავლეთა ნაშრომების პრეზენტაცია და კომპლექსურ დაავლებებზე მუშაობის დროსაც და მისი წარდგენის პროცესში ძალიან სასარგებლოა შემდეგი შეკითხვები დაისვას. აი ეს შეკითხვები ძალიან კარგი ინსტრუმენტია განმავითარებელი შეფასებისთვის. აღწერე როგორ წარიმართა დავალებაზე მუშაობის პროცესი. აღწერე რა პროდუქტი შექმნი, რა საკითხი შეეხება შენს მიერ მომზადებული სტატია. ახსენე რატომ შექმნი სტატია, რისი თქმა გინდა და მისი საშუალებით. შენი აზრით ვინ უნდა დაინტერესდეს შენ მიერ შექმნილი სტატიით და რატომ? რა დაპყრობებს წააწყდი სტატიაზე მუშაობის პროცესში? რას გააკეთებდი სხვაგვარად ახლა რომ იწყებდი სტატიაზე მუშაობას? მსგავსი ფორმის ან შინაარსის დავალება სხვა დროს თუ შეგისრულებია? შენი აზრით რის გავს და რის განსხვავდება შენი დავალება შენი თანაკლასელების ნაშრომებისგან? ჩვენ ვიცით რომ ყოველი კომპლექსური დავალება და კომპლექსური დავალება ისედაც მიმდინარეობის პროცესში და ბოლოსაც ისედაც მოსწავლე და ყველა მოსწავლე წარმოადგენს მას, ყველა მოსწავლეს უნდა მივცეთ განმავითარებელი შეფასება აუცილებლად და ამაზე ამისთვის დაგვეხმარება სოლო ტაქსონომიის დონეების განხილვა, ასე ვთქვათ. ჩვენ ვიცით რომ ხუთი დონის მიხედვით არის გადანაწილებული ეს მიღწევის დონეები და მოდით განვიხილოთ კონკრეტული აი ამ დავალებისთვის როგორ შეიძლება მოსწავლე, ანუ რა შეიძლება გააკეთოს, რომ ჩვენ რომელიმე დონეზე, ანუ რომელიმე
დონის შესაბამისად, როგორ შეასრულებს მოსწავლე სამუშაოს. Მოდით დავიწყოთ პრესტრუქტურული დონიდან. Პრესტრუქტურული დონი, როგორც ვიცით, მოსწავლეს საკითხთან დაკავშირებით არავითარი ინფორმაცია არ აქვს, ანუ მოსწავლე ვერ ასრულებს დავალებას. Უნისტრუქტურულ დონეზე იგი ერთ რაღაც შეიძლება ერთ კითხვაზე უპასუხოს მან, ერთი რაღაც წარმოდგენა აქვს მას, ძალიან ძირი, ხო? მაგალითად, მოსწავლე მიცის მხოლოდ ის, რომ ნივთიერება ატომებისა და მოლეკულებისგან შედგება. ან მხოლოდ ის, რომ ატომები და მოლეკულები ძალიან ძირი ზომისაა. Ну ძალიან ძირი ინფორმაცია არის, ანუ ერთი რაღაცის დასახელება შეუძლია მას. მოდი სტრუქტურულ დონეზე მოსწავლეს აქვს მხოლოდ რამოდენიმე ერთმანეთთან დაუკავშირებელი უსისტემო ასოციაცია. Და იგი ვერ აკავშირებს, აი ამ ცოდნებს ერთმანეთთან. მაგალითად, მოსწავლემ გააკეთა წყლის მოლეკულის მოდელი, მაგრამ ვერ დახატა მისი სხვადასხვა აგრეგატული მდგომარეობის სურათი. მან იცის, რომ ნივთიერება ატომები და მოლეკულებისგან შედგება, რომ მათ შორის შუალედებია, რომ ხანდახან ნივთიერებები ერთმანეთს ერევა, მაგრამ ვერ აკავშირებს ამ ფაქტებს ნივთიერების აგებულებასთან. აი ეს შეიძლება იყოს დაახლოებით ესეთი აღწერა მუტი სტრუქტურული დონის კონკრეტულად აი ამ კომპლექსური დავალებისთვის. მიმართებით დონეზე მოსწავლეს ესმის განსახილველი საკითხის არსი, ხედავს ურთიერთმიმართებებს საკითხთან დაკავშირებულ არსებით სტრუქტურულ ერთეულებს შორის. ანუ მოსწავლე ასახელებს კიდევაც ფაქტებს, რასაც ვთხოვთ კრიტერიუმებში, იგი ყველაფერს აკეთებს და თითქმის ყველა კითხვაზე მას აქვს პასუხი. აი დაახლოებით ესეთი შეიძლება იყოს აღწერა. მოსწავლემ გააკეთა წყლის მოლეკულების მოდელები. დახატა მისი სხვადასხვა აგრეგატული მდგომარეობის სურათი. მან იცის, რომ დიფუზია მოლეკულების მოძრაობით აიხსნება. როგორ არის ეს მოვლენა დამოკიდებული ტემპერატურაზე და აგრეგატულ მდგომარეობაზე? მან დაწერა სტატია, სადაც ყველაზე არსებითი საკითხები გააშუქა. ანუ პრინციპში მოსწავლე ყველაფერს აკეთებს, რასაც ჩვენ ვავალებთ, ასე ვთქვათ. ანუ ეს საკმაოდ მაღალი დონე არის, მიმართებითი დონე. მაგრამ არსებობს ამ დონეზე უფრო მაღალი დონეც, აბსტრაქტული დონე, სადაც მოსწავლე სიღრმისეულად აქვს გააზრებული საკითხის არსი და მას შეუძლია ამ ცოდნის განზოგადება, ანუ ტრანსფერი სხვა დისციპლინებში, ცხოვრებაში და ასე შემდეგ, ხო? უკავშირებს განსახილველ საკითხს საკუთარ პირად გამოცდილებას. აი მაგალითი შეიძლება ესეთი იყოს. მოსწავლემ გააკეთა წყლის მოლეკულების მოდელები, დახატა მისი სხვადასხვა აგრეგატული მდგომარეობის სურათი, მან იცის, რომ დიფუზია მოლეკულების მოძრაობით აიხსნება. როგორ არის ეს მოვლენა დამოკიდებული ტემპერატურაზე და აგრეგატულ მდგომარეობაზე? მან შესანიშნავად დაწერა სტატია, სადაც გააშუქა არამარტო ნივთიერების აგებულების საკითხები, არამედ ის მაგალითები, როდესაც ადამიანი თავის სასარგებლოდ იყენებს ცოდნას ნივთიერების აგებულების შესახებ და მატერიას თავის სამსახურში აყენებს. ანუ მან შეძლო აი ამ ცოდნის ტრანსფერი ყოველდღიურ ცხოვრებაში და ანუ განზოგადება შეძლო აი ამ ცოდნის. რაც შეეხება იმას, რომ განმავითარებელი შეფასება, რა თქმა უნდა, არ არის მოცილებული სასწავლო პროცესი და ის აუცილებლად კომპლექსური დავალების შემდგომ კი არ უნდა მივცეთ, მხოლოდ და მხოლოდ კომპლექსური დავალების განხორციელების პროცესში ჩვენ უნდა ყოველთვის დავაძლევთ კიდევაც განმავითარებელ შეფასებას მოსწავლეს. რაც შეეხება ინკლუზიურ განათლებას და დიფერენცირებულ მიდგომებს, ეს გულისხმობს იმას, რომ ყველა მოსწავლე იყოს ჩართული პროცესში და არავინ არ დარჩეს პროცესებს მიღმა და დიფერენცირებულად შევეცადოთ, რომ დიფერენცირებულად მიუდგეთ ყველა მოსწავლეს. და ცოდნის სამ კატეგორიას, რაც შეეხება დეკლარატიული, პროცედურული და პირობისეული, ჩვენი ცოდნის კომპლექსური დავალება სამივე კატეგორიაზე უნდა იყოს, ცოდნის სამივე კატეგორიაზე და განსაკუთრებით პირობისეულზე. აი ჩვენ ვახსენეთ მაგალითები, რომ მოვიყვანოთ, მაგალითად დიფუზიის, ხომ? დეკლარატიული ეს იქნება, როდესაც მოსწავლემ იცის, რა არის დიფუზია. პროცედურული არის, როდესაც მას რაღაც პროცედურების შესრულება შეუძლია, მაგალითად შეუძლია დიფუზიის მოდელი დაგვიხატოს ან აგვიღწეროს, ან თვითონ ჩაატაროს და დიფუზიაზე და ასე შემდეგ პროცედურები განახორციელოს. ხოლო პირობისეული, თუ იგი მას შეუძლია მსჯელობა
თუ ეს დიფუზია როგორ შეიძლება სასარგებლო იყოს ან საზიანო იყოს და მოიყვანოს მაგალითები, ანუ ცხოვრებაში, ცხოვრებისეულ სიტუაციებში ტრანსფერი განახორციელოს აი ამ ცოდნის, როგორც ვახსენეთ. Да, рекомендациები მშობელთა ჩართულობის უზრუნველყოფისთვის არის ის, რომ რა თქმა უნდა, მშობლები უფრო მეტად ჩართოთ, ისინი იყვნენ ინფორმირებულები, თუ რა კომპლექსურ დავალებას ასრულებენ მოსწავლეები და რა რესურსები სჭირდებათ მათ ამისთვის. მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის. წარმატებებს გისურვებთ. კარგად ძანდებოდეთ.